მაგთი კლუბმა ჯგუფს სტუმრის კონცერტს უმასპინძლა ხუთი წევრისგან, შემდგარ მათ ჯგუფმა 15 ძველი და ახალი სიმღერა შეასრულა, რაც მხატვრული ჩანახატებითაც გაფორმდა. ჯგუფი უკვე 8 წელიწადს მსმენელს აკუსტიკური ელემენტებით გაჯერებულ სიმღერებს თავაზობს, თუმცა კონცერტზე მათ განსხვავებული არანჟირება წარმოადგენს. შაც უფრო მეტი აი ესეთი ოჯახური შემოქმედება იქნება ქართული მუსიკისთვის მით უკეთესია, იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ამაზე დგას დღევანდელი თქვა, თუნდაც აი ქალაქურ მუსიკას ასაც ვეძახით, ჩვენ ქართული ქალაქური მუსიკა არის ოჯახური მუსიკაზეა დამოკიდებული შემოქმედებაზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ თამაზის მაგთი კლუბის მასპინძელს, რომელმაც მოგვიწია და შეგვეხვედრა არაჩვეულებრივ ადამიანებთან. ისინი არიან ჩვენი მეგობრები, ახლობლები, უბრალოდ დღეს გაცნობილი ადამიანები. მუსიკოსი მუშაობს სახლში და მისი ყველაზე დიდი ბედნიერება ეს არის მსმენელთან შეხვედრა.